2017 წლის ყველაზე ლამაზი ქართველი გოგონა უკვე დასახელდა. დიახ, მის საქართველოს 2017 წლის ტიტულის მფლობელი ქერათმიანი ლამაზმანი 24 წლის ნია წივწივაძე გახდა. ნია არამხოლოდ განსაკუთრებული ვიზუალით გამოირჩევა, არამედ ინტელექტითაც, რომელიც ისეთივე მნიშვნელოვანია მსოფლიო მისების კონკურსებზე, როგორც სილამაზე. მისის შესახებ გეტყვით, რომ მას ბიზნეს ადმინისტრირების და მენეჯმენტის ფაკულტეტი აქვს დამთავრებული, უყვარს მოგზაურობა და აქვს საკუთარი ბლოგი, სადაც წერს სტატიებს და აღწერს თავის შთაბეჭდილებებს მოგზაურობასთან დაკავშირებით. რა ემოციები ჰქონდა მას, როდესაც მისი სახელი გამარჯვებულ გოგონად გამოაცხადეს და იმ საოცნებო ფრაზას, რომელსაც იაკი წმარიშვილი ყოველწლიურად აცხადებს, მის საქართველო გახდა, მისი სახელი და გვარი შემატა, ამას ის ჩვენს კამერებთან ხვება. როდესაც გამოაცხადეს ჩემი ნომერი, მართლა იმდენად მოულოდნელი იყო, არ ვიცოდი როგორ გამომეხატა და აი არ ვიცი როგორ აღწერა ის გრძნობა. მეორე დღეს როცა გავიხვიცე და შემდეგ უკვე გოგოები ერთად იყავით, მერე უკვე უფრო გავაცნობიერე რა მოხდა ჩემ ცხოვრებაში და დღესაც უფრო ვაცნობიერებ როგორი მაგარი მომენტი იყო ის, როდესაც ჩემი ნომერი გამოაცხადეს. დღეს მის საქართველოს ფინალურმა ღონისძიებამ არაჩვეულებრივად ჩაიარა ყველა თვალსაზრისით, შესანიშნავი შოუ გამოვიდა, არაჩვეულებრივად ბრივი ხუთეული ყავს და ძალიან ლამაზი და ჭკვიანი გამარჯვებული ყავს, ასე რომ ვფიქრობ, რომ პროექტი შედგა. გამარჯვებულის გარდა ასევე ტოპ ხუთეულიც გამოვლინდა, რომლებიც სხვადასხვა კონკურსებზე გაემგზავრებიან. ნიამ კი უკვე დაიწყო მზადება მის მსოფლიოსთვის. დე ხუთეულის წევრები, გოგონები ტრადიციულად სხვადასხვა საერთაშორისო კონკურსებზე მიემგზავრებიან ხოლმე ყოველწლიურად. მის საქართველო წარადგენს ჩვენს ქვეყანას მის მსოფლიოზე, ანუ ნია წივწივაძე მის მსოფლიოზე გაემგზავრება. ვიცე, პირველი ვიცე მის საქართველო ლარაიანი გაემგზავრება მის სამყაროზე. მარიამ დონაძე მის ინტერკონტინენტალზე გაემგზავრება. დანარჩენი ორი წევრის შესახებ კონკურსზე, რომელზე ზუსტად არ ვიცი ჯერჯერობით, ნინა სულხანიშვილი და გვანცა მინაშვილი, შესაბამისად უკვე ცოტა მოგვიანებით გადაწყდება. მის მსოფლიოს მზადება უკვე დაწყებულია, დაახლოებით 1 წელი დარჩა, ცოტა ნაკლები და კონკურსის მოსვლის დღიდან უკვე ამისთვის ვიმზადებოდით ყველა და ესე თქვა მაქსიმალურად ვცდილობთ რომ შევისწავლოთ ეს ტენდენციები მის მსოფლიოსის, რა როგორ ხდება, რანაირად და მეც მაქსიმალურად ვეცდები, რომ ყველაფერი კარგად გამოვიდეს. იმდენად მივეჩვიეთ გოგოები ერთმანეთს, რომ პირიქით გულისხმობდა ბოლოს, რომ რატო მორჩება და ერთად გვინდა და დღესაც გვაქვს კონტაქტი, რომ შევიკრიბოთ ისე მოგვენატრე და ესე შემდეგ, ამიტომ პირიქით სასიამოვნო პერიოდი იყო. მე მიხარია პირველ რიგში ის, რომ ძალიან საინტერესო გოგონები არიან, ყოველას აქვს თავისი პირადი საქმიანობა, მიღებული აქვს განათლება, აქვს მიზნები ცხოვრებაში, არიან ძალიან საინტერესო გოგონები და ადამიანები, ძალიან მრავალმხრივი ინტერესები აქვთ და ჩვენ ამ ერთი წლის განმავლობაში ვეცდებით თითოეულ მათგანის მიმართულება გავავრცოთ, მათი იდეები გავავრცოთ და მაქსიმალურად ჩვენი რესურსი გამოვაყენებინოთ იმისათვის, რომ უფრო დიდ მიღწევებს ერთად მივაღწიოთ და უფრო საინტერესო გავხადოთ მათი ცხოვრებაც და ჩვენი პროექტიც. ჩვენ იზღა დაგვრჩენია წარმატებები ვუსურვოთ. პირველ რიგში ულამაზეს მის საქართველოს 2017 ნია წივწივაძეს და რა თქმა უნდა ვიცე მისებსა და სხვა ნომინაციებში გამარჯვებულ გოგონებს, რომლებსაც მოუწევთ საქართველოს სახელი წარმატებით გაიტანონ საზღვრებს გარეთ.